და პრინტჯისგან კეპებია. თუ ეს ესეთ, ანუ ჩვენი ანიმაცია არ გვინდა, შეგიძლიათ სხვაც შევუკვეთოთ, ანუ თქვენი სასურველი ფოტო. მოკლედ, ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება ესეთი ჯორჯია და ლუმექსი. ლუმექსი. აი ეგ ამონათება ლუმექსის ის. ეგრე არის ბავშვების დაცვა. ხო ეხლა კიდე რა მინდოდა მეთქვა მთავარი რაც არის. ეხლა გვინდა ჩვენ გავაკეთოთ, ნუ ქართულ ტრადიციაში ქართველები მარტო ღორიც მწვაცავ, ცნობთ რა, ანუ ახალი ხორცი უნდა იყოს, თიმთიმა, რაღაც ისეთი და ცვრიანი. ქათმის მწვადი მაინცადა მაინც ქართველებმა არც პატივს არაცემთ და არც ვიცით, მაგრამ ეხლა მე გავაკეთებ. მაგრამ გენშტაბში სასადილოში არის ნაყოფი. <laughs> იქ ესე მწვადს არ აკეთებდნენ. მოკლედ თურქეთში თურქების იმაში ვიყავი, რაღაცა ის იყო საქაბაბი თუ საშაურმე თუ რაღაცა და მოკლედ იქ წამი ძალიან მაგრა მომეწონა. მერე ამ ტიპს ვუთხარი, მეთქი რისგან გააკეთე მეთქი და თავიდან რაღაცა მიიჭ მოიჭ მაგრამ მერე მაჩვენა რა რა გააკეთა ხო და რომ ვჭამე, ანუ ხორცის ტექსტურა საერთოდ არ ქონდა ქათმის.